შავთეთრ კადრებში საკუთარი ემოცია გადმოცადა ახალი სიმღერა სახელწოდებით წამიყვანე სიყვარულთან წარმოადგინა ლელა წურწუმიამ. სანამ ნამუშევარს მომღერალი 4 ოქტომბერს დაგეგმილ კონცერტზე პირველად შეასრულებს ცოცხლად მანამდე პრემიერა მისი მეგობრებისა და კოლეგებისთვის გამართა. როგორც თავად ამბობს, სიმღერა და ვიდეო რგოლი სწორედ ისეთი გამოვიდა, როგორიც სურდა. ძალიან მინიმალისტურია და შესაბამისად კლიპიც ასეთი მინდოდა, შავთეთრი მინდოდა. მე აქ ანუ პარტიკულაცია არ არის, არ ვყვები სიმღერას. ემოციებით ვიმუშავე კამერაზე. ძალიან კმაყოფილია, იმიტომ რომ გამოვიდა ის, რაც ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ შვიდია, სადაა ძალიან. ეს სიმღერა ეკუთვნის ლილიკო ნემსაძეს, რომელმაც სპეციალურად ლელასთვის დაწერა ეს სიმღერა. ტექსტი ირინე სანიკიძემ. კლიპი გადაიღო ნესტან სინჯიკაშვილმა, ჩაიწერა ვინილ საუნდ სტუდიაში. არანჟირების ავტორია პაპუნა შარიკაძე და ჯგუფი ნონსტოპი. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა მოგვესწრო ეს კლიპი ლელას კონცერტამდე, 4 ოქტომბრის კონცერტამდე. და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ტექსტიდან გამომდინარე, რომ ეს სიმღერა მთლიანად დარბაზმა იმღეროს ლელასთან ერთად. როგორც უკვე აღვნიშნეთ, მომღერალი გრანდიოზული კონცერტისთვის ემზადება, რომელიც 4 ოქტომბერს სპორტის სასახლეში გაიმართება. კონცერტზე ყველა დროის ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერები გაჟღერდება. ასევე პირველად შედგება ლელა წურწუმიასა და ელექტრონული დუეტ ჰოლი მოლის საერთო ნამუშევრების პრეზენტაციაც, რაც გულისხმობს, რომ მსმენელი მომღერლის კომპოზიციების ელექტრონული ვერსიების მოსმენა შეძლებს. ჩვენ ლელასთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ექსპერიმენტული სახე მიგვეცა რამდენიმე ძველ ნაწარმოებს, რაც ჩემი აზრით ძალიან კარგი გამოდის და მაყურებელსაც ელის გაოცების ემოციები აუცილებლად და თან ისეთი მოძიგძიგე მუსიკა იქნება. ლელა ჩემთვის რა არის და ვინ არის, ეს უკვე ყველამ ძალიან კარგად იცის და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ ვიქნები სუბიექტური და ვიქნები ობიექტური და ვიტყვი, რომ ძალიან ლამაზი არის ამ კლიპში. ვიტყვი სიმღერაზე, რომ ფანტასტიკური სიმღერა პირველივე მოსვენისთანავე უკვე ავიკუიატე და სულ ვრთავდი და ვრთავდი. რამდენიმე წლიანი პაუზა ქონდა ახალი ნამუშევარი სანამ წარმოგვიდგა ლელა და მიუხედავად იმისა, რომ ძველი ჰიტები ახალი ინტერპრეტაციით ხშირად არის ჩვენთან და ვისმენთ, მაინც გონია, რომ ეს იყო ის დაბრუნება რა. აი ცოტა შევადარებდი რამდენიმე წლიანი პაუზის მერე, რომ მადონა დაბრუნდა და ერთ ღამეში რომ მილიონობით ნახვა ქონდა, ცოტა მაგას შევადარებდი, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ნამუშევარია და მომეწონა ის გათვლაც, რომ ნუ ნესტანს ეგ არ ეშლება არასოდეს, რომ ვიზუალურ მხარეში არის აქცენტი იმაზე, რომ თვალები და ემოციები გადმოსცემს თავის სათქმელს. კლიპი ძალიან მომეწონა, ცოტა შავთეთრი კადრები, ისევე როგორც ფოტოში, ასევე კადრში, ანუ ვიდეოკაცში ძალიან მომწონს და ეხა ძალიან ტრენდულია. ლელას ძალიან მოუხდა და ძალიან ორიგინალური ვიდეო, ისევე როგორც ყოველთვის ყველაფერში თავად ლელა წურწუმია. ლელა წურწუმიას ახალი ნამუშევარი მისმა კოლეგებმა და მეგობრებმა უკვე აიტაცეს და მათი მუსიკალური პლეილისტის სათავეშიც მოაქციეს. წინ 4 ოქტომბერს დაგეგმილი კონცერტია, სადაც მსმენელი მომღერლის არამხოლოდ სოლო ნამუშევრებს, არამედ დუეტებსაც მოისმენს. მათ შორის არის დუეტები სტეფანე მღებრიშვილთან, მაკას ზამბახიძესთან და ნოდიკო ტატიშვილთან.